პირველ რიგში მინდა გამოვხატო განსაკუთრებული მადლიერება იმის გამო, რომ ფიჯის რესპუბლიკა არის მტკიცე და ერთგული მხარდამჭერი ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის. ჩვენ ორმხრივი შეხვედრის ფარგლებში ჰქონდა შესაძლებლობა გაგვეზიარებინა და ერთმანეთისთვის თავდაცვის სფეროში მიმდინარე რეფორმების შესახებ. ერთმანეთს ასევე მივაწოდეთ ინფორმაცია, თუ როგორ მონაწილეობს ჩვენი ქვეყნის შეიარაღებული ძალები სხვადასხვა საერთაშორისო მისიებში, რითაც ვიღებთ გლობალურ სამყაროში პასუხისმგებლობას მშვიდობისა და უსაფრთხოების განმტკიცების საქმეში და გამოვთქვით ასევე სურვილი და მზადყოფნა, რომ ჩვენი აქტიურობა მიმართულებით კვლავ გაგრძელდება ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად. და რაც ეხება ჩვენს ორმხრივ ურთიერთობას, აქაც გამოიყო ის შესაძლო თანამშრომლობის პრიორიტეტები, რომელიც შეიძლება იყოს ორმხრივი ინტერესის სფერო. ბატონ მინისტრს ყოველ ექნება შესაძლებლობა გაეცნოს საქართველოში ნაწარმოებ სამხედრო პროდუქციას დელტაში. ასევე შეიძლება ჩვენ ვითანამშრომლობთ სამხედრო განათლების სფეროში. ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა გამოვხატო დიდი მადლობა ვიზიტისთვის, როგორც მინისტრის მიმართ, ისე დელეგაციის წევრების მიმართ. კიდევ ერთხელ დავფიქსირო, რომ მათ პატივისცემა ფიჯის რესპუბლიკის მხრიდან საქართველოსთან დაკავშირებით გამოხატული ხარდაჭერის გამო, რაც ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერაში გამოიხატება და გამოთქვა სურვილი, რომ ჩვენ და მზადყოფნა, რომ ჩვენი თანამშრომლობა უფრო მაღალ დონეში ავიყვანოთ მომავალში. First of all, I'd like to thank the Minister for Defense. უპირველეს ყოვლისა, სურ საქართველოს თავდაცვის მინისტრს მადლობა გადაუხადა, რომ დღეს მასთან შეხვედრის შესაძლებლობა მომეცა. ჩვენ საქართველოსა და ფიჯის შორის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობასთან დაკავშირებული რამდენიმე საკითხი განვიხილეთ. ვიმედოვნებ, ორივე ქვეყნის შეიარაღებულ ძალებს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდება. ფიჯი მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. არავის აქვს მეორე ქვეყნის სუვერენიტეტის დარღვევის უფლება. მოხარულები ვართ, რომ საქართველოსთან თავდაცვის სფეროში ვიწყებთ თანამშრომლობას. თქვენ წარმოდგენილი ხართ ავღანეთში მიმდინარე საერთაშორისო მისიაში. ჩვენს გვაქვს კონტრიბუცია ერაყში, ლიბანში, სირიასა და სუდანში. მოხარული ვარ, რომ შვენიერ ქვეყანას საქართველოს სტუმრობ. დიდი მადლობა მასპინძლობისთვის.